ჭიათურის რიტუალების სახლმა საქართველოს კულტურისა და ძეგლთა დაცვის სამინისტროს ლიტერატურულ საგანმანათლებლო პროექტ „ცოცხალ წიგნებს“ უმასპინძლა. პროექტის ფარგლებში ქალაქს თანამედროვე ქართველი მწერლები ესტუმრნენ. ისეთი საინტერესო ცოცხალი ლიტერატურული პროცესია დღეს და უამრავი საინტერესო მწერალი ყავს ყველა ჟანრში, მაგრამ მათ არ იცნობს რაიონში არავინ. და აი რაღაცნაირად მიზნად გვაქვს, რომ ეს კონტაქტები გამოვაცოცხლოთ, რაღაცნაირად მოტივაცია გავზარდოთ მოსახლეობაში, რომ მქონდეთ მათთან ურთიერთობა, მოუნდეთ ამ ავტორებთან ურთიერთობა, წიგნით დაინტერესდნენ, წაიკითხონ, ნახონ, მე ვავ შეხვედრებიც დაგეგმონ უკვე ამ პროექტის ფარგლებს გარეთაც. ნახოთ, იმედი გვაქვს, რომ პროექტიც გაგრძელდება მომავალ წელს და გაცილებით მეტი გვეყოლება დაინტერესებული მსმენელია. პროექტის ავტორი კულტურისა და ძეგლთა დაცვის მინისტრის მრჩეველი ქეთევან დუმბაძეა. პროექტი „ცოცხალი წიგნები“ საქართველოს სხვადასხვა რეგიონების სოფლებსა და ქალაქებში ქართველი თანამედროვე მწერლების სტუმრობას და მკითხველთან შეხვედრას გულისხმობს. ადგილზე საღამოს ორგანიზება კი მუნიციპალიტეტის გამგეობის კულტურის სამსახურმა უზრუნველყო. ჩამოგდანდნენ არაჩვეულებრივი პოეტები, თანამედროვე პოეტები, რომლებსაც ჭიათურაშიც ალბათ ბევრი ადამიანი არ იცნობს და ეს როგორღაც არის პატრიარქის გამოხმაურებაც, რომ დაუახლოვდეთ ადამიანები წიგნებს და პოეტებს. უბედნიერესი ადამიანი ვარ დღეს, რომ წიგთან მქონდა შეხება და ცოცხალ წიგთან აღმდილად. იმ პოეტებთან ნაწილთან მხოლოდ ხოლოდ ჩემ ქალაქთან იყო ეს აბსოლუტურად დაკავშირებული და ვიცი რომ გაგრძელება მოყვება. არა მარტო ამ ვიწრო წრეს, უფრო ფართოდ იქნება, უფრო მასშტაბური იქნება. პროექტის ფარგლებში ჭიათურას მარიამ წიკლაურთან ერთად თანამედროვე პოეტი და პროზაიკოსი გიგი ჩიღვინაძე, პროზაიკოსი მაკალ დოკონენი, პოეტი ედუარდ უგულავა, პოეტი დავით რობაქიძე და მწერალი ნანა ქარდავა ეწვია, რომელმაც ჭიათურელი პოეტის ერთელ სამხარაძე ჯღამაძის პიროვნების და შემოქმედების შესახებ ისაუბრა. ქალბატონი ეთერი გარდა იმისა, რომ ფიზიკურად იყო არაჩვეულებრივად ლამაზი ადამიანი, ასევე იყო არაჩვეულებრივად ლამაზი სულის მქონე ადამიანი, კეთილშობილი და მის შემოქმედებაში ეს კეთილშობილება იკითხება და რა უნდა ქნას ქალმა იმის მეტი, რომ იყოს ღირსეული დედა, კარგი შვილების ამზელი და კარგი პოეტი. და მით უმეტეს, როდესაც მისი პოეზია აი საქართველოს თემატიკით და პატრიოტიზმის და ლირიკული ლექსები მისი სუნთქავს აი ამ პატრიოტიზმის თემატიკით. ღონისძიებაზე მოსულ სტუმრებს ჭიათურელი აუდიტორია ელოდა, აქ მწერლებთან ერთად სხვადასხვა სფეროს და ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლები იმყოფებოდნენ. ჭიათურის მუნიციპალიტეტის გამგებელმა სურვილი გამოთქვა, რომ სამომავლოდ მსგავსი პროექტი ადგილობრივი მწერლების ჩართულობით საჯარო სკოლებშიც განახორციელონ. თითეული ქართველი ვალდებული ვართ, რომ მოეფეროთ, გაუფრთხილდეთ განსაკუთრებით იმ შემოქმედ ადამიანებს, რომელიც ძალიან ბევრი ყავს ჩვენს ქვეყანას და ჩვენს ქალაქსაც ყავს, რა თქმა უნდა, გამორჩეული ადამიანები და ეს მართლაც ჩემი ინიციატივა დღეს გავაჟღერე, რომ მინდა რომ ყველა სკოლაში ჩატარდეს ანალოგიური ესეთი საღამოები. მომდელი საღამო კიდევ ერთი გაგრძელება იყო იმ ნოსტალგიისა, რასაც სიყვარული მონატრება პოეზია ქვია. დღევანდელი საღამო იმდენად იყო სასიამოვნო, რამდენადაც ჩამოსულმა სტუმრებმა თავის პოეზიასთან თანაზიარობით გვასიამოვნეს და ჩვენმა ჭიათურელმა მასპინძლებმაც არ დაუდეს ტოლი სიტყვასთან პაიქრობა, რომ ნიჭიერება და ქართულ გენსეს მოსგამს ახასიათებს, კიდევ ერთხელ დამტკიცეს ამ საღამოს. პოეტმა და მთარგმნელმა დავით რობაქიძემ გამოფენაზე, რომელიც სტუმრებს ჭიათურელმა შემოქმედებმა დაახვედრეს, წიგნი მოდინახე შენიშნა და მისი განსაკუთრებული მოწონება დაიმსახურა. წიგნში თავმოყრილია ჭიათურელ და საჩხერელ პოეტთა ლექსები. არ მოველოდი წარმოუდგენელი ამონება მივიღე, წარმოუდგენლად დიდი სიამოვნება, რაც ნახე, რაც მოვისმინე. მადლობა ამ სულიერების შენახვისათვის, ამ ქართული სიტყვის შენახვისათვის და აი ღირს ბრძოლა. პროექტის მიზანი ნიჭიერი ადგილობრივი შემოქმედების გამოვლენაა. ისეთი ლამაზი საღამო ვიყო, ეს გამოხმაურების გარეშე საწოდაობაც იქნება. მოყვება როგორც ჩვენი მხრიდან, ისე მოწვეული სტუმრებიდან აუცილებლად. ეს არის ხელოვნების ის სფერო, რომელიც ნამდვილად ყოველთვის განვითარებადია და ყოველთვის უნდა განვითარდეს, რა თქმა უნდა. და თუ კი ამ ყველაფერში ცოტათი მაინც თვალი მოხუჭე, ეს იმას ნიშნავს, რომ უკვე ყველაფერი დამთავრდა, დამწყებისთვისაც და უკვე ზრასრულისთვისაც. სულ საქართველოს მასშტაბით პროექტ „ცოცხალ წიგნებში“ 75 მწერალი მიიღებს მონაწილეობას, რომლებიც პროექტის მიმდინარეობის დროს რეგიონებში ვიზიტის პერიოდში აწარმოებენ დღიურებს და ჩანაწერებს, რომლის მიხედვითაც პროექტის დასრულების შემდეგ გამოიცემა წიგნი „მწერლის დღიურები“.